რუსეთ მსაქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი კიდევ უფრო გაამართლა ამ და სხვა სიახლეებზე რამდენიმე წუთში გიყვებით. ADB-ს დაკვირვებით საქართველოს ეკონომიკაში რისკები უმეტესწილად საგარეო შოკებიდან მომდინარეობს. ADB-ს წარმომადგენელი ამბობს, რომ ქვეყანა სტრუქტურული რეფორმები სჭირდება. Აფხაზეთის პოლიტიკური სტატუსი არანაირ განხილვას არ ექვემდებარება, ამბობს სერგეი შამბა. მისი თქმით, თუ საქართველო ბოდიშს მოიხდის, აფხაზეთი ამას მიესალმება. Საქართველოს ავიაციით მგზავრთა ნაკადი 26%-ით გაეზარდა იანვარ-სექტემბერში. საქართველოს აეროპორტები თითქმის 6 მილიონ მგზავრს მოისახურა. Თამაშგარემ მდგომარეობაში აღმოჩნდით ტუროპერატორების ნაწილი აცხადებს, რომ ჩინეთიდან ტურისტების გააქტიურების ფონზე ქვეყანაში საქმიანობა თავად ჩინურმა კომპანიებმა დაიწყეს. Მოგესალმებით, ეს BMG რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო, საქმიან ამბებს ნინო ტაბეტაძე წარმოგიდგენთ. Რუსეთის საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმს კიდევ უფრო ამარტივებს ქვეყნის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის განკარგულებით. საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ რუსეთის ტერიტორიაზე უვიზოდ 90 დღეზე მეტხანს დაყონ. დოკუმენტის თანახმად რუსეთის ფედერაციაში შესვლის უვიზო რეჟიმი გავრცელდება საქართველოს იმ მოქალაქეებზე, რომლებიც რუსეთში ჩადიან შრომითი საქმიანობისთვის 90 დღეზე მეტი ვადით ან განათლების მიღების აღებად. მანამდე საქართველოს მოქალაქეების ამ კატეგორიას რუსეთში უვიზოდ შესვლის უფლება არ ჰქონდა. პუტინის ბრძანება ძალაში გამოქვეყნებისთანავე შევიდა აღსანიშნავია, რომ პუტინმა საქართველოს მოქალაქეებისათვის 2000 წელს დაწესებული სავიზო რეჟიმი 2023 წლის 15 მაისს გააუქმა. Თამაშგარემ მდგომარეობაში აღმოჩნდით ტუროპერატორების ნაწილი აცხადებს, რომ ჩინეთიდან ტურისტული ვიზიტების გააქტიურების ფონზე ქვეყანაში ტურისტული საქმიანობა თავად ჩინურმა კომპანიებმა დაიწყეს. ტურებს თავად გეგმავენ და განთავსების ობიექტებსაც თავად ჯავშნიან. საქართველოში ჩინელი მოგზაურობის ზრდაზე მიუთითებს ოფიციალური სტატისტიკაც. წელს პირველ სამ კვარტალში ქვეყანაში ჩინეთიდან მოგზაურობის რაოდენობა გაორმაგებულია. რას ამბობენ ტურისტული ბიზნესი და რამდენად აისახება მათ დატვირთულობაზე ჩინეთიდან ტურისტების ნაკადი? Ზრდამ ელენე გოგბერაშვილი მოგვასმენილებს ახლა ბიზნესის ხმას ელენე კისმით. Nino, საქართველოში ჩინელი მოგზაურების რიცხვი ნამდვილად გაზრდილია და ამას მოწმობს ოფიციალური სტატისტიკაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით. მიმდინარე წლის პირველ სამ კვარტალში ქვეყანაში ჯამში 66,485 ჩინელი მოგზაური ჩამოვიდა, რაც წლიურად 11.4%-ით ზრდას წარმოადგენს. მხოლოდ მესამე კვარტალში საქართველოს 33,632 ჩინელი მოგზაური ეწვია, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდს 65.2%-ით აღემატება. აღსანიშნია ისიც, რომ წლის 9 თვის მონაცემი პანდემიამდე 2019 წლის მაჩვენებელსაც აღემატება, რა დროსაც წლის განმავლობაში საქართველოს ჯამში 48,000 ჩინელი მოგზაური სტუმრობდა. გაზრდილი სტატისტიკა ძირითადად მსხვილი სასტუმროების დატვირთულობაზე აისახა, რადგან როგორც ტურისტული ბიზნესი ამბობს, ჩინელი ტურისტები ძირითადად მაღალი კლასის სასტუმრობით ინტერესდებიან. სასტუმრობის მენეჯმენტ კომპანიის ხელმძღვანელი გიორგი დოლიძე ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ მათ შემთხვევაში ჩინელი ტურისტები ის რიცხვი გაორმაგებულია და ეს მნიშვნელოვან წილად დაკავშირებულია ჩინეთ-საქართველოს შორის უვიზო მიმოსვლასთან და ორ ქვეყანას შორის პირდაპირი ფრენების გაზრდასთან. ჩინელი ტურისტები დღესდღეობით ფაქტურად გაორმაგებულია, შეგვიძლია ვთქვათ, და ეს ძალიან სასიხარულოა ჩვენთვისაც და ტურისტული კომპანიებისთვისაც. ისინი ძირითადად შემოიფარგლებიან ხოლმე ერთკვირიანი და მეტი ვიზიტებით, რაც ძალიან კარგი არის ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე არჩევენ კომბინირებულ ტურებს, როგორიცაა საქართველოს, სომხეთი და აზერბაიჯანი, იმიტომ რომ ამ ხელა მანძილზე მიუხედავად პირდაპირი ფრენების არ უღირთ ჩამოვიდნენ 2-3 ღამის გამო, ან მარტო რომ ნახონ ერთი ქვეყანა და ასე დაკმაყოფილდნენ. იმ გამოირჩევიან მოწესრიგებულობით, უყვართ ევროპელების წინასწარ დაგეგმვა, ტურისტულ კომპანიებსაც თხოვენ უკვე რომ გაუკეთონ მომდევნო წლის ჩავშნები, საკმაოდ დიდი მოცულობით გვაქვს ჩვენც მიღებული. Turistului businessistvis chinetis bazari misi zomidan gamomdinare saintereso, tumtsa am bazridan turistuli nakadebis rdis shesakheb molodinebi bevri madganistvis ar gamartlda. Rogorc irkveba chinelebma tavad daiqes sakartveloshi turistul sektorshi sakmianoba, tavad gegmaven tureps, qavt sakutari gidebi da umetes shemtkhovashi kartuli turistuli kompaniebis gverdis avlit javshnian sastumrobs. Aghsanishnia is rom soret aseti molodinebi sheikna sektorshi jer kidev mashin rotsa sakartvelos mtavrobam chinetis mokhalakhebistvis უვიზო მიმოსვლის შესახებ განაცხადა.
Olodine bi o su sruli adgan scoa bolita, ședegeris scoa. Radgan cinele tur operatora, bi cinele bi tvitonu a registrire pe companie, bi tvitonu e ahten comunicație pe cele marti, va cast ubroiptan, pa se zgamoit hoen ugor sa transporto, se scoate scoa mi martule bit, și zeba mi se da tvitonu mukobat, tur lideriți, ghidiți, sunt trienet servis, rapaket sa cuen tur operator, bi tava zoptimat, tvitonu e, a se utcat, i repen tavi stauze, am golo pe stat, amaș care i-a mucit. Chiar tur operatorii bine sunt zucarot, dar nu ai răgat să zvoni contacte pe bine sănătate. Vom care bude cu conda urtir toba, mai tân vagzele putem să gal robot gitarit are risiseti zrda, arșei nici nebai se zidar ramul odinici o. Isini upa tava dacă te ben business sa cartologie, tava te ceaușni an sas umroeps, tava te caut cine renovani gide, bine nu mai ci gide bi ceamo caut an gide bi tava. Autobusis vom să fură măsat să tavă dire ben, dar zogătăt în business-a că te ben tavă de magra. Acum am niște noi măsrăm, cartul companie, romle vița părere ben sa cartoloși, mat picroptăm gazer dat mothona ambazridan, dar gazerdiliari ma tim pridanat mothona sa stumroepse. Magram, ca să cauzuam impact strom, zidit adat isini, ceamodian, didi trupebat, dar bune brevie mat cirdebat, didi gantosebis obiectebi. Miuhedeva Dimisarom, Sakartveloshi, chinuri renovani ghidebis deficit, ia da ispaktia, turistul businessi ambopsom, bevri kvalifikatsiuri kadri, da usakvebeli rcheba, radgan, turistul jgupebs tavianti ghidebi khavt da am khrev kveqnis kanomdebloba raimetebis, shezghudvebs mat ar uzesebs. Madlova Elene, chinetan vizitorebis gaurmagebis fonze, turistul businessi shepasebebi Elene Gogberashvilma gagutsna. 2024 წლის 9 თვეში კი მგზავრთნაკადი ავიაციით 26%-ით გაიზარდა სამქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემების მიხედვით. 2024 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოს აეროპორტები 5,686,748 მგზავრს მოემსახურა, რაც 26%-ით აღემატება 2023 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებლებს და ასევე 27%-ით მეტია 2019 წლის იანვარ-სექტემბერში მიღებული მგზავრების რაოდენობაზე. 2024 წლის 1 ოქტომბრის მდგომარეობით საქართველოს აეროპორტებში 53 ავიაკომპანია 104 საჰაერო ხაზზე ოპერირებს. მიმდინარე წლის 9 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტებში ჯამში 24,348 ავიარეისი შესრულდა. 2023 წლის პირველ 9 თვესთან შედარებით ფრენების ზრდა 25%-ის შეადგინა. 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი 26%. Საქართველოს აეროპორტები ჯამში 9 თვის განმავლობაში მოემსახურა 5,686,000 მგზავრს, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 26%-ით მეტია. ასევე აღსანიშნავია, რომ 2024 წლის 1 ოქტომბრის მდგომარეობით საქართველოს აეროპორტებში 53 ავიაკომპანია 104 საჰაერო ხაზზე ოპერირებს და აქვე 10 ავიაკომპანიას მიეცა ფრენის ნებართვა საქართველოს განხორციელოს ფრენები. ხაზგასასმელია, რომ მიმდინარე წლის 9 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტებში ჯამში 24,348 ავიარეისი შესულდა, 23 წლის პირველი 9 თვესთან შედარებით ზრდა 25%-ი შეადგინა. ასევე დადებითი დინამიკა ნარჩუნდება საჰაერო სატვირთო გადაზიდვების კუთხით და 2024 წლის იანვარ-სექტემბერში საჰაერო გზით გადაზიდული ტვირთების მოცულობამ შეადგინა 172,000 ტონა, რაც გასული წლის მაჩვენებელს 24%-ით აღემატება. Საქართველოში მედიანური და საშუალო ხელფასების შორის სხვაობა 30%-ია. საქსდატმა 2023 წელს საქართველოში დაქირავებით დასაქმებულთა ხელფასების სტატისტიკა წარმოადგინა, რომელიც აჩვენებს, რომ ქვეყანაში მედიანური ხელფასი 19%-იანი ზრდის ფონზეც კი მხოლოდ 1,228 ლარს შეადგენს, როცა დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ხელფასი 1,766 ლარი და 80 თეთრი იყო. საშუალო ხელფასი ყველა დასაქმებულის ხელფასის შეკრებით და რაოდენობაზე გაყოფით გამოითვლება, მაშინ როდესაც მედიანა ზრდადობის მიხედვით დალაგებული მონაცემების შუაში მოქცეული რიცხვია და ექსპერტების მოსაზრებით ქვეყანაში საშუალო ანაზღაურებას მედიანური ხელფასი უკეთესად ასახავს. საქმიანობების სახეობის მიხედვით 2023 წელს ყველაზე მაღალი მედიანური ხელფასი იყო ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში 1960 ლარის ოდენობით, სახელმწიფო მართველობა თავდაცვაში მედიანური ხელფასი 1878 ლარია, მშენებლობაში 1810 ლარი. Să-mi scursiam idei, să-mi rulebulești, să-mi sadze, să-mi anabeps, ana, la pieșul și ajamebs, nahumbis.